27 თებერვალს საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში, ვარშავის მენეჯმენტის უნივერსიტეტის ახალი მაგისტრანტების მიღების, წარდგენისა და მათთვის ოფიციალური სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით კონფერენცია ჩატარდა. პროექტი სრულიად ინოვაციურია ქართულ საგანმანათლებლო ბაზარზე, რომლის ფარგლებში მსურველებს ეძლევა შესაძლებლობა განავითარონ მენეჯერული უნარები და მიიღონ ევროპული აკრედიტებული დიპლომი ქვეყნიდან გაუსვლელად. პროექტის ფარგლებში ახალი ნაკადის მიღება სექტემბერში იგეგმება. დაინტერესებულ პირებს აგრეთვე ექნებათ შესაძლებლობა განავითარონ საერთაშორისო და საზოგადოებასთან ურთიერთობის უნარებიც. Პირველ რიგში რაც იყო მნიშვნელოვანი PR აკადემიის ეს ვარშავის მენეჯმენტის უნივერსიტეტის სამაგისტრო პროგრამა როცა გამოცხადდა, იყო ის რომ ქვეყნიდან გაუსვლელად იღებს საერთაშორისო დიპლომს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და დიდი პლუსი ჩემი აზრით. დღეს ჩვენ გვქონდა ვარშავის მენეჯმენტის უნივერსიტეტის ახალი მაგისტრანტების მიღების წარდგენის და ოფიციალური სტატუსის სტატუსის მინიჭების დღე. ეს არის უკვე მეორე ნაკადი. ჩვენ ოქტომბერში დავიწყეთ პირველი მიღება. ეს იყო სრულიად ინოვაციური პროექტი ქართულ საგანმანათლებლო ბაზარზე, ვინაიდან ვარშავის მენეჯმენტის უნივერსიტეტის პროგრამის წარმოება გახდა შესაძლებელი საქართველოში. ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოში ადამიანებს უკვე შეუძლიათ მსურველებს, მათვისაც უნდათ, რომ განავითარონ თავიანთი უნარები, მენეჯერული უნარები, მიიღონ ცოდნა ევროპული და მიიღონ რაც თავარია ევროპაში აკრედიტებული დიპლომი, მათ უკვე შეუძლიათ ეს ყველაფერი გააკეთონ ქვეყნიდან გაუსვლელად, არა დისტანციური სწავლის მეთოდით, არამედ ადგილზე საკმაოდ ძალიან მაღალი ხარისხის სასწავლო პროცესზე დასწრების მეთოდით.